ორი თოფი ექნება. თოფმა დაწერა კაის დაბეჭდილება. კიდე ერთხელ ვიტყვით ეხლა, ვისაც კონფირმირებულია რაღაც, ცოტ არაფერი არ მithქი, უბრალოდ ვთქვი, რომ აი ეხლა მას დავდებ აქ და ბუნებაში ჩაიკარგება. მაგრამ მე უფრო მომხრევა, რომ ჩანდეს ყველაფერი. თოფი არის კაი, 2000 ლარზე მეტი ღირდაო, თვითონ ეს არის აპრობირებული იარაღი და ჩემ მეგობერსაც აქვს, ბევრს ანადირობ, თვითონ ეს ბიჭებიც ნადირობენ და კმაყოფილები არიან ყველანაირად. მსუბუქია, აი ხელში რო აიღეთ, ამხელა თოფია და მსუბუქია თვითონ ბალანსი. აი სადაც ხელი გიკიდიათ, ხო გრძელი ლულა აქვს. უჭირავს, ანუ რაღაცა დაქნევები არა აქვს, არც ესე ამოქნევები, აი გიჭირავთ ხელში, აი მიდევს, არა მაქვს ხელი მოკიდებული, პირდაპირ შეგიძლიათ აიღოთ და დაუმიზნოთ. ეს თამასა არის იდეალურად გაკეთებული, სწორი, ხელის გადასმარი სასიამოვნო, არაფერი რაღაცასო წამოედოს და მიედოს და მოედოს ხორცი არა აქვს. ამ ადგილზე არ ვიცი რატომ, მაგრამ შეგიძლიათ რაღაცა დაამაგროთ რა. ან ოპტიკური სამიზნი, ან ფანარი, ან რა ვიცი. ანუ მაგის საშუალებას ეს თოფი იძლევა. დანარჩენი აბა რა გითხრათ, ით გაგახაროთ, ვისაც ეხათ გილოცავთ, მართლა კაი თოფია. ნუ სატარებლად კიდევ გეტყვით, ეს არის საფარში, იჯდეთ, იხვი ამოფრინდა ან შორსაც ის რამე და ეს თოფი. წარმატებულ ნადირობას გისურვებთ სულ ყველას. რაკონიერებს კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არ მიყვარხართ და მძახართ, იმიტომ რომ ბუნებას აჩანაგებთ. ყველა კაი და პატიოსან მონადირეს გაუმარჯოს. ამითი გამოგემშვიდობებით, კარგად ვზანდებოდეთ ჩემ.